რომის სამეფოს ლიდერს, ანუ მეფეს, კარგად მოგხსენებად ეწოდებოდა რექს. ლათინურად იცით, რომ ნიშნავს მეფეს. ზუსტად ვიცით, რომ მისი არჩევა ხდებოდა იმ საზოგადოებრივი ფენიდან, რომელსაც ეწოდებოდა პატრეს, ანუ დაწინაურებული ოჯახებიდან მისი არჩევა, მაგრამ საკუთრივ მას როგორი სახის ხელისუფლება ჰქონდა, როგორი სახის ძალაუფლება და როგორი იყო მისი მმართველობა, ამაზე რაიმე კონკრეტული თქმა კიდევ ერთხელ ვიმეორებ წყაროების სიმცირის, ან თუ გნებავთ იმ პერიოდის წყაროების არარსებობის გამო რაღაცა კონკრეტული თქმა გვიჭირს. თუმცა არსებობს მოსაზრება, ანუ ზოგიერთი შემთხვევით დროინდელი წყარო ამბობს, რომ მისი ხელისუფლება იყო სიმბოლური და რომის სამეფოს მართავდა, ასე ვთქვათ, ხალხი და ის იყო სიმბოლურად მათინების გამომხატველი. არსებობს მოსაზრება, რომ ის იყო აბსოლუტური მონარქი, ანუ მას ჰქონდა აბსოლუტური ძალაუფლება. ყოველ შემთხვევაში, აი იმის განსაზღვრა, თუ რა მასშტაბის იყო მისი ძალაუფლება, ჭირს. სავარაუდოდ, ალბათ მას ჰქონდა აღმასრულებელი ძალაუფლება და იყო, თუ გნებავთ, სახელმწიფოს რელიგიური ლიდერი. ახლა შეიძლება ვთქვათ, გამართლებული გამოთქმა არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ითვლებოდა რომაელების წარმომადგენლად ღმერთების წინაშე. ანუ მის ძალაუფლებაში ბუნებრივი, ახლა მოგეხსენებათ, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, იდო ერთგვარად საკრალური შინაარსიც. შესაბამისად, სავარაუდოდ მას ჰქონდა ალბათ გარკვეულწილად საკანონმდებლო რაღაც ვალდებულებები და სასამართლოს, ანუ ის უდაოდ ითვლებოდა უმაღლეს მსაჯულად და, რაც მთავარია, მას ევალებოდა ჯარის ადმინისტრირებაც. აი ამ ყველა, თუ გნებავთ, მმართველობის კომპეტენციიდან ზუსტად და რა ხარისხით ჰქონდა მას ძალაუფლება, ამის განსაზღვრა ჭირს. ჭი, უკეთრავად გამოთქმისთვის, ამის განსაზღვრა ჭირს. მაგრამ ბუნებრივია ის, რომ ის იყო აღმასრულებელი ხელისუფალი, ეს საკამათო არ არის, და მას ჰქონდა, მის ძალაუფლებას ჰქონდა საკრალური დატვირთვა. არც ეს არის საკამათო. და ჯარის ორგანიზებასთან დაკავშირებითაც, რომ გადამწყვეტ როლს თამაშობდა, ესეც ცხადია. ახლა ეს რაც შეეხება თვითონ რომის, ძველი რომის სამეფოს. სამეფოს შემდეგ, ანუ დაახლოებით 509 წლიდან ძველი წელთაღრიცხვის 27 წლამდე ჩვენ გვაქვს რომის რესპუბლიკა, რომელსაც მართავს სენატი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე გავამახვილებთ ყურადღებას. ხოლო ძველი წელთაღრიცხვის 27 წლიდან ახალი წელთაღრიცხვის 476 წლამდე, ეს არის უკვე იმპერიული პერიოდი, ანუ გვაქვს უკვე რომის იმპერია. აი ეს არის ის ქრონოლოგიური, თუ გნებავთ, ჩარჩო, რომელიც ძველ რომთან მიმართებაში არსებობს და ის განვითარების სამ ფაზას გაივლის: მონარქიიდან რესპუბლიკამდე, ხოლო რესპუბლიკიდან იმპერიამდე.
ეხლა თვითონ რაც შეეხება რომის საზოგადოებრივ ფორმირებას, რომს აი ამ თვალსაზრისით აქვს ძალიან საინტერესო ისტორია. და აი ეს სხვადასხვა საზოგადოებრივი თუგნებავთ ფენები ყალიბდება უკვე აი სამეფოს პერიოდის რომში. ანუ თანდათანობით ხდება ძირითადად ორი საზოგადოებრივი ფენის ჩამოყალიბება. ერთი გახლავთ პატრიციები და მეორე გახლავთ უფლებო მწარმოებელი მოსახლეობა, ანუ პლებეები, ანუ პლებსი. აი ამავე პერიოდში, ანუ რომის სამეფოს არსებობის დროს ჩამოყალიბდა აი ამ სხვადასხვა ფენათა ურთიერთობის, აი ამ საზოგადოებრივი ურთიერთობის განსაკუთრებული ფორმა. ანუ გულისხმობ პატრონატს, მოგიხსენებათ ხომ ეს სიტყვა? არა მარტო ქართულ ენაში შენარჩუნებული, არამედ უამრავ სხვა ენაში და დაახლოებით იმასვე მოიაზრებს. ანუ ჯერ კიდევ რომის პერიოდში ის დატვირთვა ჰქონდა, რაც დაახლოებით რისი ასოციაციით ჩვენ გვიჩნდება ამ სიტყვის ხმარების შემდეგ. პატრონატი გულისხმობს იმას, რომ აი მდიდარი კლასის წარმომადგენლები, ანუ პატრიციები, ერთგვარი მფარველობის გაწევის მიზნით სხვადასხვა ადამიანებს, აი პლებსიდან სხვადასხვა ადამიანებს აქცევდნენ თავიანთი გავლენის ქვეშ და ეს უკანასკნელი შემდეგ აი ამ მფარველობის თუგნებავთ სანაცვლოდ მათ აღუთქვამდნენ ერთგულებას და ისინი ხდებოდნენ მათთვის ერთგვარი გამოთქმა კლიენტი. მხლად ისტორიულად გამართლებული არ არის, მაგრამ მათ შორის ყალიბდებოდა აი ასეთი სახის დამოკიდებულება. ეს ურთიერთობის აი ეს ფორმა, ვთქვათ, ძლიერ და სუსტ კლას შორის რომის არსებობის განმავლობაში შენარჩუნდა, რა თქმა უნდა, სხვადასხვა დროს განიცდიდა გარკვეულ ფორმირებას და გარკვეულ ცვლილებას, მაგრამ მეტნაკლებად აი ეს ძირითადი პრინციპი მაინც შენარჩუნებული იყო. და ბუნებრივია, ასე ვთქვათ, აი ამ უფლებო საზოგადოებრივი ფენის წარმომადგენლები ეძებდნენ, რაც შეიძლება უფრო შეძლებულ თუგნებავთ პატრონს, ანუ აი მარტ დაწინაურებული ფენიდან აი ისეთ წარმომადგენელს, რომელიც იქნებოდა რაც შეიძლება უფრო შეძლებული. რომის ბოლო მეფე ტარკვინიუსი გამოირჩევა, ყოველ შემთხვევაში ასე ახასიათებენ მას, განსაკუთრებული სისასტიკით და მიზეზად ეს სახელდება, რა თქმა უნდა, ხო მარტო ეს ვერ იქნებოდა მიზეზი. აი ამის გამო ამან გამოიწვია მოსახლეობის აჯანყება, რის შედეგადაც ის დაახლოებით ჩვენ წელთაღრიცხვამდე 510-509 წლებში განდევნილ იქნა და აი ამან საფუძველი დაუდო რომში ახალ პოლიტიკურ სისტემას და ახალ პოლიტიკურ მართველობას. და უკვე ხელისუფლება გადადის აი ამ აჯანყების შემდეგ არა ერთი რომელიმე პიროვნების ხელში, არამედ ჯგუფის ხელში, რომლებსაც ეწოდებათ მაგისტრები. და მეფის უფლებები, ანუ ქვეყნის მმართველის ფუნქციები დაეკისრა ორ ადამიანს, რომლებსაც ერქვათ კონსულები. კონსულები არჩევა ხდებოდა ყოველ წელს, ანუ მათი ძალაუფლება ვრცელდებოდა მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში და ზედიზედ მათი ორჯერ არჩევა არ შეიძლებოდა. ანუ საინტერესო რა არის იცით, ძველ საბერძნეთშიც და ძველ რომშიც გააზრებული ჰქონდათ და ეს იგრძნობა, რომ ხელისუფლებაში დიდხანს ყოფნა
სახიფათოა თვითონ ადამიანისთვის, ეს არ არის კარგის მომანიშნებელი თვითონ ადამიანისთვისაც და თვითონ სახელმწიფოსთვისაც და თვითონ იმ თანამდებობისთვისაც, ანუ ერთი და იგივე ადამიანის ხელისუფლებაში დიდხანს ყოფნა, ყოველ შემთხვევაში დემოკრატიის პრინციპებიდან გამომდინარე, ხო? არ იყო კარგის მომასწავლებელი და ეს ჯერ კიდევ ანტიკურ პერიოდში ჰქონდათ კარგად გააზრებული. მოგეხსენებათ შემდეგ, ანუ და აი თვითონ თავისთავად ეს პრინციპი რადიკალურად და კატეგორიულად ეწინააღმდეგება მონარქიის პრინციპს, ხო? რომელიც ამბობს, რომ აი ადამიანი, რომელიც არის ღვთის რჩეული, აუცილებლად სიცოცხლის ბოლომდე მან უნდა მართოს ქვეყანა. ახლა ეს ერთგვარი გადახვევა იყო, მაგრამ მაინც აი კონსულების თვითონ არჩევიდან გამომდინარე საინტერესოა ის, რომ ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში ადამიანებს გააზრებული ჰქონდათ, რომ ერთი და იგივე ადამიანი დიდხანს არ უნდა იყოს ხელისუფლებაში. კონსულებმა შეინარჩუნეს სამეფოს, ასე ვთქვათ, თუგნებად სიმბოლური ნივთები, როგორიც არის ძოწისფერი მოსასხამი, ძოწისფერი, აი ამ პერიოდიდან იდენს რაღაც სამეფო დატვირთვას, თუგნებად ოქროს დიადემა, სპილოს ძვლის სავარძელი, აი ეს სიმბოლოები თავდაპირველად აი ამ ეტაპზე კონსულებს შენარჩუნებული ჰქონდათ. და ამავე პერიოდში უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩნდება სხვადასხვა უმაღლესი სამოხელეო თანამდებობები, მათ შორის როგორიც არის პრეტორი, ცენზორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საერთოდ რომის პოლიტიკურ სისტემას რაც შეეხება, აი აქ მნიშვნელოვანია ის, რომ ის ქმნის ძალიან დახვეწილ ადმინისტრაციულ სისტემას და აი სამოხელეო თანამდებობები აი ძალიან კარგად არის ჩამოყალიბებული და განსაზღვრული თუნებავთ ფუნქციების თვალსაზრისით და ძალიან კარგად არის დახვეწილი და იმდენად კარგია აი ეს რომის ადმინისტრაციული სისტემა, რომ მისი თუგნებად თითქმის ცვლილების გარეშე შენარჩუნება ხდება ბიზანტიის იმპერიაში.